100, 120 და 150 ლარი. ეს ერთი ინდაურის ფასია. გოჭის კი 300 ლარიდან იწყება და 600 ლარამდეც კი ადის. ღორის ხორცი 15 ლარი. საქონლის 25 და 27 ლარია. ჩურჩხელა 1 ცალი 2 ლარი და 50 თეთრია. 1 კილო ნიგოზი 25 და 30 ლარი. კილო თაფლის ფასი 35 ლარია. მანდარინის კი 3 ლარიდან იწყება. ეს წინა საახალწლო ფასებია. ეს კი სადღესასწაულო სუფრის ტრადიციული კერძებისთვის მოსამზადებელი ძირითადი პროდუქტებია. რაღაც აი 120 ვაფასებთ 150-ებს, მაგრამ ყველაზე უმაღლესი არ იყიდება ძალიან ნაკლებად დადის ხალხი. არ იყიდება ძალიან. 3 დღეა და არა, სულაც არა. აი ხალხმა უფრო იკლო, თითქმის უფრო იკლო ხალხმა. შარშან უფრო მოძრაობდა ხალხი. ჩურჩხელები 2 ნახევრებია. ნიგოზის 25, 30, კიდე მეტი თუ ადგილობრივია. მანდარინის 3 ნახევარი. გასულ წლებთან შედარებით მომატებულია ფასი. აი კიტრი და პამიდრები არის და ის რაღაცები, აი თურქული ტავარი რაც შემოდის, ისა გაძირებული. შარშანთან შედარებით. აი პამიდორი 5-6 ლარია. ახალი წლის მოახლოვებასთან ერთად ბაზრებსა და სუპერმარკეტებში წელიწადი სხვა პერიოდთან შედარებით ყოველთვის ხალხმრავლობაა. თუმცა აგრარულ ბაზრებში დასაქმებულები ამბობენ, რომ მომხმარებელთა რაოდენობა შემცირდა. მიზეზად გაზრდილ ფასებს და ქვეყნიდან გასული მოქალაქეების დიდ რაოდენობას ასახელებენ. მომხმარებლები კი ამბობენ, რომ მძიმე სოციალურ ფონზე წელს განსაკუთრებულად უჭირთ დღესასწაულის დაყენება. როგორ ვფიქრობთ, ვაკეთებთ იმ ტრადიციულ კერძებს? ვერა. რომ დადიხარ და ეძებ, რომელი უფრო იაფია, რომელი ფასდაკლებით რას იყიდი. არაფერი გამოდის. და არც არაფერი შეიძლება, მე ასე ვფიქრობ. რამდენი ლარია საჭირო, რომ ნორმალური სუფრა მოაქვს? ვაიმე. როცა ჩემ ბავშვობაში ეს ძალიან კარგი ფასებთან იყავდა დაკავშირებული და კარგი სუფრებით იშლებოდა. ინდაურით, გოჭით, სასივით, ყველაფერი. დღეს ამას ვერ ვაკეთებთ. ვერ ვაკეთებთ. ძალიან რთული ცხოვრება გვაქვს. მე რა უნდა გამიხარდეს? არც ახალი წლის მოსვლა გიხარია და არაფერი. გოზინახს რო ვერ გააკეთებ და ვერაფერს ვერ გააკეთებ. რა, ეს ახალი წელია? ტრადიციული არაფერი გამოდის, ჩემო კარგო, არაფერი. ტრადიციები აღარ არსებობს ჩვენში. აღარც სიყვარული, აღარც პატივისცემა, არც ურთიერთ, არაფერი. მე ასე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, რამდენი მთავრობაც გინდა შეიცვალოს, როგორი პირობებიც აი ერთმანეთს ცვლიან და იგივე გვიმეორდება. არაფერი არ იცვლება. ფასები როგორია რა? ფასები გადასარევი, კატასტროფული. დავუკვოთ. პენსიონერები ალბათ ვერ შეწდებიან ამ ფასებს. მეც შვილი მყავს სასმალგარეთ, ის მეხმარება, თორემ ნამდვილად ვერაფერს ვერ ვიყიდით. დღეს მომრავლებულია საერთოდ აი ხორცი და ისა და შედარებით ცოტა გაიაფებული არის. კიდე გაიაფდება ეთყობა ესე. ძალიან ბევრი აი ამდენი ხორციაბა ნახეთ, იქითკენ რა ამბავია. ალბათ 1-500 დაუჯდებათ. ეს ტრადიციული კერძები რომ მომზადდეს. ხო, აბა ტრადიცია. ახერხებს ხალხი რა სამჩე დღეს გაშ. რა სახერხებს იმდენი გაჭირვებული დადის, რა ვიცი. 1-500 ლარი მაინც უნდა გქონდეს რომ დაიყენო ახალი წელი. აი რა მოსდის ამ 500 ლარში ადამიანს სუფრისთვის? რა ვიცი, ცოტა ყველაფერი. ეგეც მინიმუმ ის არის პატარა თანხა ეგეც. ძალიან რთულია. აი ჭირვება არის, ყველას ყიდვის არ შეუძლია და ძალიან ცუდი ამბავია, რა ვიცი. რამდენი ლარია საჭირო? წესი რაც რო თვალით და იგით მოგეწონს 1000 ლარი არ გეყოფ. მიუწვდომელი და მაღალი ფასები. კარგი არაფერი გვესმის და აი ეგრეა. მოახერხებს ხალხი გამზადებას რა? მე პირადად ვერ მოახერხებ, ჩემნაირამდე ინდაძე ღარიბი. ის რომ საქართველოში ფასები განსაკუთრებით მაღალია, ეს 2025 წლის მიწურულს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემაც თქვა. კობახიძის თქმით, საქართველოში სამომხმარებლო ფასები იმაზე 86%-ით მაღალია, ვიდრე ევროპის ქვეყნებშია.